მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ში. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ზუზუსკიბოს სკრინინგზე და ზოგადად ამ დაავადებაზე, არამხოლოდ ზუზუსკიბოზე, ჩვენ სხვა ონკოლოგიურ დაავადებებს და მათ სკრინინგსაც შევეხებით ჩვენს გადაცემაში და საინტერესო რჩევებს პირდაპირ ეთერში სამედიცინო კორპორაცია ევექსის ჰოსპიტლების სამცხე ჯავახეთის კოორდინატორი და ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის დირექტორი ქალბატონი ხათუნა კეკელაშვილი მოგცემს, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ხათუნა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ვიდრე როგორც უკვე აღნიშნებ, ჩვენ ზოგადად სხვა ონკოლოგიურ დაავადებებსა და მათ სკრინინგზე შევახებით, პირველ რიგში ზუზუსკიბოზე რომ ვისაუბრეთ და რომ აუხსნათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის ზუზუსკიბო და როგორ ვლინდება ის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენ მსმენელს და მაყურებელს და ძალიან კარგი რომ ამას მიუძღვენით ეს დღევანდელი გადაცემა, იმიტომ რომ ეხლა ოქტომბერია, ოქტომბერი ეს არის ზუზუსკიბოს სკრინინგის ცნობიერების ამაღლების საერთაშორისო თვე. მთელ მსოფლიოში მას ვარდისფერ ოქტომბერსაც ეძახიან და მაქსიმალურად ყველა ცდილობს რომ ყურადღება მიაპყროს ამ დაავადებას. სხვადასხვა ქვეყანაში ეს სხვადასხვა სახით გამოიხატება. მთელი თვის განმავლობაში მაგალითად ეიფელის კოშკი არის ხოლმე განათებული ვარდისფრად. ბუკინგემის სასახლე, თეთრი სახლი ნათდება ვარდისფრად. თბილისში ჩვენი ანძაც ვარდისფრად არის განათებული ეხლა. სხვადასხვა ქვეყნები სხვადასხვა სახით ცდილობენ, რომ ეს აქტივობები გამოავლინონ. აი მაგალითად გუშინ მკითხულობდი ზუსტად დიდ ბრიტანეთში 18 ოქტომბერს მოწოდებაა ესე, რომ მთელი საზოგადოება, ყველა მოსახლე ვარდისფრად იყოს ჩაცმული. რატომ? იმიტომ რომ ცოტა მეტმა ადამიანმა დასვას კითხვა, რატომ ვარდისფერი, რა ხდება, რაშია საქმე და შემდეგ მიიღოს პასუხები, რომ ეს არის ზუზუსკიბოს პროფილაქტიკისთვის, ცნობიერების ამაღლებისთვის მიმართული ღონისძიებები. ჩვენთანაც ხომ არ იგეგმება რაიმე აქტივობები ამ მიმართულებით ოქტომბრის თვეში? Ну, когда им царо мемасуя вардисфери зеда. მეტი ამ წუთისთვის არაფერი, გარდა იმისა, რომ ჩამოდის ჩვენთან სკრინინგის ორგანიზებული ჯგუფი და ჩაატარებს ზუზუსკიბოს სკრინინგს 17-ში და 18-ში. ამაზე ალბათ მოგვიანებით ვისაუბრებთ. კი ბატონო. და რამდენიმე სიტყვით თვითონ ამ დაავადებას ზუზუსკიბოზე და მის გამოვლენაზე რომ გვითხრათ, ვიდრე უფრო გავავრცობთ სკრინინგის თემას. ზუზუსკიბო არის სარძევე ჯირკვლის კიბო. და კიბო რა არის? ორი სიტყვით ესეც შეგვიძლია რომ განმარტოთ. კიბო ეს არის ავთვისებიანი სიმსივნე. რა არის სიმსივნე თვითონ? ადამიანის ორგანიზმი ძალიან რთული ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, რომელიც უამრავ პროცესს აკონტროლებს, მართავს, იწყებს, ამთავრებს. ადამიანი იბადება, იზრდება, ბერდება, კვდება და ამ ყველაფერში მონაწილეობას იღებს მთელი ორგანიზმი და უამრავი უჯრედი, მილიარდობით უჯრედი, რომელსაც აკონტროლებს ადამიანის ორგანიზმი და მთავარი გამკონტროლებელი ამ პროცესისა არის იმუნური სისტემა. ყველა უჯრედმა ბჭყალებში რომ ვთქვა, იცის, როდის უნდა დაიბადოს, როდის უნდა გაიზარდოს და რა მისია უნდა შეასრულოს და მისიის შესრულების შემდეგ უნდა განადგურდეს. აი, როდესაც ეს პროცესები გადის კონტროლის ქვეშიდან, ასე ვთქვა, ამ შემთხვევაში იწყება უჯრედების უკონტროლო ზრდა. რიგ შემთხვევებში ეს უჯრედები უკონტროლოდ კი იზრდება, მაგრამ თავისთვის იზრდება და სხვა ორგანოებს, სხვა გვერდით ქსოვილებს არაზიანებს, ამას კეთილთვისებიან სიმსივნეებს უძახიან ხოლმე. ესე მარტივად რომ ვილაპარაკოთ ადამიანური ენით, რომ ყველამ გაიგოს რაზეა საუბარი. და არის შემთხვევები, როდესაც ეს უჯრედები მეტი აგრესიით გამოიხატება, მათი ზრდა აბსოლუტურად უკონტროლოდ მთელ ორგანიზმში გადადის ეს სისხლის ლიმფის მეშვეობით. კი ბატონო, ზოგი ძალიან სწრაფად, ზოგი შედარებით ნელა, მაგრამ უკონტროლოდ და ედება მთელ ორგანიზმს. რაც საბოლოო ჯამში
სხვა, ქსოვილების სხვა, ჯანსაღი უჯრედების განადგურებას და მის ჩანაცვლებას იწვევს. სწორედ ასეთი ტიპის სიმსივნეებს უძახით ავთვისებიან სიმსივნეებს, ანუ კიბოს. სარძევე ჯირკვლის, ანუ ძუძუს კიბო არის სწორედ ავთვისებიანი სიმსივნე სარძევე ჯირკვლისა. სარძევე ჯირკვლის სიმსივნეები შეიძლება იყოს კეთილთვისებიანიც და 90%-ზე მეტ შემთხვევაში სწორედ კეთილთვისებიანია ეს სიმსივნეები. მხოლოდ ეს დარჩენილი პროცენტებია ავთვისებიანი, რომელიც ესე გვაშინებს და ესე გზარავს მარტო ამ სიტყვის გაგონებას. საშიში არის კიდეც რეალურად. რა თქმა უნდა, ძალიან საშიშია. და განსაკუთრებით ეს არის საშიში, როდესაც ამას არ ვაქცევთ ყურადღებას, ამას არ ვახდენთ ამის დიაგნოსტირებას და არ მკურნალობთ ისე, როგორც საჭიროა. დიახ. რა შეიძლება იყოს ძუძუს კიბოს გამომწვევი მიზეზები? Ну, გამომწვევი მიზეზები ზუსტად დადგენილი არ არის, ისევე როგორც არც ერთი სხვა კიბოს შემთხვევაში, უფრო სწორად, არის რიგი შემთხვევებისა, როდესაც ზუსტად ვიცით, რა იწვევს კიბოს, მაგალითად, საშულოსნოს ყელის კიბო, როდესაც ვიცით, რომ კონკრეტული ვირუსია, პაპილომა ვირუსის რომელიღაც სახეობა, რომელიც იწვევს კიბოს და თუ ეს არ არის აუცილებელი, რომ ეს ვირუსი გქონდეს და აუცილებლად კიბო დაგემართოს, მაგრამ თუ ეს ვირუსი გაქვს, ესე იგი ძალიან მაღალი რისკის ქვეშ ხარ და ამიტომ ძალიან მაღალი ყურადღება გმართებს ამ მიმართულებით. სარძევე ჯირკვლის შემთხვევაში ასე არ არის და მულტი ფაქტორულია მისი წარმოშობის მიზეზები, ასე ვთქვათ. А симптомები როგორი აქვს? აი სიმპტომების მიხედვით თუ შეგვიძლია რომ ვივარაუდოთ მაინც იმისათვის რომ დროული მკურნალობა მოვახდინოთ. А სიმპტომები სხვადასხვანაირი სიმპტომებია, როდესაც აუცილებლად უნდა მივმართოთ ექიმს. А ეს არის, ну, თქვათ, რაღაც წარმონაქმნის შენიშვნა სარძევე ჯირკვალში. კანის შეფერადების ცვლილება, ან კანის ზედაპირის ცვლილება, ან თქვათ დამატებითი რაღაც წარმონაქმნი იღლიის ფოსოში, ან ძუძუს დრილის თქვათ ჩაბრუნება, ან გამუქება, გამონადენი სარძევე ჯირკვლიდან მუქი ფერის გამონადენი ხშირ შემთხვევაში, ამ დროს აუცილებლად უნდა მივმართოთ ექიმს. და უნდა გამოვიკვლიოთ ამ დროს სკრინინგის დრო არ არის, ეს არის პირდაპირ ექიმთან მისვლის აუცილებლობა და ექიმი განგისაზღვრავთ რა უნდა გააკეთოს. ბატონო, ა რისკ ჯგუფებში ვინ არიან, როგორი ადამიანები არიან, უბრალოდ ქალები ამ შემთხვევაში? ა იცით რა, რისკ ჯგუფები ძირითადად მეს ადრეც მითქვამს ხოლმე თქვენთანაც და საერთოდ ყოველთვის ვიმეორებ, რომ ჩვენ 21 საუკუნეში ცხოვრობთ, შესაბამისად ყველაფერი ეფუძნება მტკიცებულებებს. ეს მტკიცებულებები გვეუბნება, რომ ყველაზე სენსიტიური ამ დაავადების მიმართ არის 50-დან 70 წლამდე ასაკის არიან ამ 50-დან 70 წლამდე ასაკის ქალბატონები. თუმცა იმის მიხედვით თუ რომ ქვეყანაში როგორია განწყობა ამ დაავადების მიმართ, თქვათ, აი ჩაკეტილი გენეტიკური ერები, ასე ვთქვათ, რომლებიც ერთმანეთში ქორწინდებიან და მრავლდებიან, იქ ხანდახან რომელიღაც დაავადების, ვთქვათ, რისკი უფრო მაღალია ხოლმე. და ასე შემდეგ, სხვადასხვა და დამოკიდებულია ასევე რამდენად შეუძლია ჯანდაცვის სისტემას რო გაწუდეს, ვთქვათ, ქალების გამოკვლევას. აი ამის მიხედვით ჩვენმა მთავრობამ გადაწყვიტა, რომ არა 50-დან, არამედ 40 წლიდან ქალები ჩართოს ამ სკრინინგში. ეს დიდი ფუფუნება, ასეთი რამ სხვა ქვეყნებში არ არის. კი ბატონო, აი სკრინინგზე ვსაუბროთ და აქ უნდა გიშვათ კითხვა დაცვაზე, როგორ უნდა დავიცვათ თავი გარდა სკრინინგისა, როგორ ხდება სკრინინგი, ამაზეც რომ გვესაუბროთ და კიდევ რა საშუალებები დავიცვათ? Ну, არსებობს რისკ ფაქტორები, რა თქმა უნდა, რომელიც დაავადების განვითარებაზე მოქმედებს. ეს რისკ ფაქტორები შეიძლება იყოს ცვლადი, ანუ კონტროლირებადი, ანუ რაც ჩემზეა დამოკიდებული და არის არაკონტროლირებადი, რაც არ არის ჩემზე დამოკიდებული. მაგალითად, ის რომ მე ქალი ვარ,
უკვე მაღალი რისკის ჯგუფში მამყოფებს. Აქვე უნდა ვთქვათ, რომ სარძევე ჯირკვლის კიბო, ზუზუს კიბო მამაკაცებშიც არსებობს. მართალია ძალიან დაბალი არის შემთხვევები და რაოდენობა, მაგრამ არსებობს მამაკაცებშიც. ის რომ ქალია ადამიანი, ეს უკვე მაღალი რისკის ჯგუფია და ეს არ არის კონტროლირებადი, ხო? თქვენ ვერ გააკონტროლებთ ქალი იქნებით თუ კაცი გენეტიკურ დონეზე. თქვათ, მემკვიდრეობაში არსებული დაავადება, იგივე ძუძუს კიბოსი, ან საშვილოსნოს ყელის კიბოსი, ან საკვერცხეების კიბოსი, ესეც არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორთაგანი. რაც შეეხება ისეთ რისკ ფაქტორებს, რომელიც შეგვიძლია ჩვენ ვაკონტროლოთ, ეს არის ძირითადად დაკავშირებული ცხოვრების ჯანსაღწესთან. მაგალითად, ალკოჰოლი, თამბაქო, ფიზიკური აქტივობა, ეს არის უნივერსალური რისკ ფაქტორები, რომელიც მოქმედებს ყველა დაავადების განვითარებაზე, მათ შორის მოქმედებს ძუძუს კიბოზეაც. ამის გარდა, ვთქვათ, ძუძუთი კვების იგნორირება, ესეც ითვლება ერთ-ერთ რისკ ფაქტორად. მაგალითად, აბორტი, ესეც ითვლება რისკ ფაქტორად, რომლის გაკონტროლება ჩვენ შეგვიძლია. და რაც მთავარია და რაც მინდა ახლა რომ ვთქვა, ეს არის სამედიცინო გამოკვლევების უგულებელყოფა. ანუ ვთქვა იგივე სკრინინგი. ეს ხომ ნამდვილად ჩვენ ხელშია. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ადრეც მაქვს მე ეს თქვენ გადაცემაში ნათქვამი, რომ სწორედ ჯანმრთელი ადამიანებისთვის არის სკრინინგი. ანუ იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს ყველაფერი რაც ჩამოთვალე არ აწუხებს და გონია რომ არაფერი არ ჭირს და რატომ უნდა მივიდეს ექიმთან. სწორედ ამათთვის არის ეს სკრინინგი. ეს არის მარტივი გზებით გადარჩევა ჯანსაღი პოპულაციის რისკიან პოპულაციისგან. ვისაც რისკი აქვს, იქ უფრო ღრმა კვლევებს ჩაუტარებთ. ვისაც არ აქვს რისკი, ამ შემთხვევაში იგივე მტკიცებულებები, რასაც გვეუბნება, რამდენ ხანში უნდა მოვიდეს ადამიანი იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გადაამოწმოს თავისი სტატუსი, მოვიდა გადაამოწმოს. ამაზეა საუბარი. კი ბატონო. რაც შეეხება დიაგნოსტიკა მკურნალობას, როგორ ხდება და დროულად აღმოჩენის შემთხვევაში რამდენად რა პროცენტები არსებობს იმისა, რომ გადარჩეს ამ შემთხვევაში? ხო, აი ზუსტად ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ეს სკრინინგი, იმიტომ რომ რაც უფრო ადრეულ სტადიაზეა აღმოჩენილი დაავადება, მით უფრო მაღალია და თან ძალიან მაღალია განკურნების შანსი. პირველ სტადიაზე აღმოჩენილი დაავადების განკურნების შანსი არის 90-დან 100%-ამდე. ანუ ძალიან მაღალია ამის განკურნების შანსი. მეორე სტადია შედარებით უფრო ნაკლებია, მაგრამ ისი ძალიან მაღალია და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მეოთხე სტადიაზე, როდესაც ხდება ხოლმე აღმოჩენა, ანუ ძალიან შორსასული ფორმა, როდესაც არის შორეული მეტასტაზები და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში საჭიროა ძალიან სწრაფი და ძალიან ქმედითი ნაბიჯების გადადგმა იმისთვის, რომ ჩვენ მაქსიმალურად შევძლოთ, რომ გავახანგრძლივოთ რემისიის პერიოდი. რემისია, ანუ დაავადება შევაჩეროთ და დავაძინოთ, ასე ვთქვათ. და ამისთვის დღეს არსებობს ძალიან ბევრი საშუალება. ძალიან ბევრი საშუალება ამისთვის მოწოდებული, განსაკუთრებით ძუძუს კიბოსთან მიმართებაში. დაწყებული ქირურგიული მკურნალობიდან დამთავრებული ქიმიოთერაპიული მკურნალობით. კი ბატონო, თუ და შესაძლებელია და რა რომელ სტადიაში, თუნდაც ქირურგიული ჩარევა ძალიან ხშირია ხოლმე ასეთი შემთხვევები. ქირურგიული ჩარევა საერთოდ ყოველთვის არის მოწოდებული განსაკუთრებით საწყის სტადიებზე. ქირურგიული ჩარევა, ეს არის ადგილობრივი მკურნალობა. ადგილობრივი მკურნალობა, ანუ არის სიმსივნე, თუ ის არსად არ არის სხვაგან წასული, ამ შემთხვევაში ქირურგიული მკურნალობით და შესაძლებელია სხივური მკურნალობით, რომელიც ასევე ადგილობრივი ლოკალურ ზეგავლენას ახდენს კიბოზე, შეიძლება დამთავრდეს პროცესი. თუ თქვათ რაღაც მეორე სტადია ან ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში უკვე საქმეში ერთვება ამის გარდა ქიმიოთერაპიაც, ანუ მედიკამენტოზური თერაპიაც, რომელიც შეიძლება იყოს ჰორმონოთერაპია, ქიმიოთერაპია, ქიმიური პრეპარატებით იმუნოთერაპია. ეს ყველაფერი ერთვება უკვე ამასთან ერთად. ქვია ამას თანმხლები თერაპია, რომელიც უკვე მოწოდებულია არა ადგილობრივი, არა მხოლოდ ადგილობრივი ლოკალური კიბოს გასანადგურებლად, არამედ
აი თუნდაც მიკროსკოპული მეტასტაზები, რომელიც შესაძლებელია გატანილი იყოს ორგანიზმში და სადღაც სხვაგან იყოს ჩაბუდებული, ამის მოსასპობად. ანუ მთელ ორგანიზმზე მოქმედებს და აქედან გამომდინარე გაჯანსაღებას იწვევს მთელი ორგანიზმისას. კი ბატონო, უკვე განკურნების პერიოდში, რა თქმა უნდა, ყველაზე კაი შემთხვევის შემდეგ რა უნდა გაითვალისწინოს ამ დროს პაციენტმა და არის თუ არა ის კიდევ კვლავ იმ რისკ ჯგუფებში, რომ შეიძლება ისევ განუმეორდეს ეს დაავადება? რისკ ჯგუფები ყოველთვის და ყველასთვის, რა თქმა უნდა, ერთი და იგივე. ის, რომ მე ვიმკურნალე ეხლა კარგად ვარ და მოდი დავიწყო ისევე იგივე არაჯანსაღი ცხოვრების წესი ცხოვრება, ეს დაუშვებელია, რა თქმა უნდა. რაც შეეხება მეთვალყურეობას, მეთვალყურეობა, ნუ რა თქმა უნდა, ეს პროფესიონალ ექიმებთან ხდება და მულტიპროფილურია ამ დაავადების მკურნალობა. ანუ ქირურგი ონკოლოგი და კლინიკური ონკოლოგი და შეიძლება სხივური ონკოლოგი, რადიაციული ონკოლოგი ერთვებიან ამ პროცესში. იმის მიხედვით ინდივიდუალურია ყველა ადამიანისთვის ამის მკურნალობა, იმის მიხედვით თუ ვის რა სჭირდება. როდესაც ვიტყვით, რომ უკვე მორჩა დამთავრდა ამ ადამიანის კიბოს ეპიზოდი, მან დაამარცხა კიბო და არის ახლა ჯანმრთელი, ამის შემდეგ რასაკვირველია, პერიოდულად მას ჭირდება მაინც მეთვალყურეობის ქვეშ ყოფნა. პირველი 1 წლის განმავლობაში ეს არის ხოლმე სამთვიანი რეჟიმი. პირველი 5 წლის განმავლობაში, მე 1 წლის მერე, მეორედან მე 5 წლის ჩათვლით არის 6 თვიანი რეჟიმი. შემდეგ უკვე წელიწადში ერთხელ და როდესაც გადის რაღაც პერიოდი და ყველაფერი არის კარგად, შეუძლია მას იცხოვროს ჩვეულებრივი ცხოვრების წესით, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ახლა რამდენიმე სიტყვით უფრო ვრცლად რომ მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს 17 და 18 ოქტომბერზე, სადაც თქვენთან ახალციხის რეფერალ ჰოსპიტალში ჩატარდება სკრინინგი. ეს მხოლოდ ძუძუ სკრინინგი იქნება თუ სხვა, ასე ვთქვათ, ონკოლოგიურ დაავადებებსაც შეეხება? აი ამაზე რომ გვითხრათ. საერთო ჩვენთან და არა მარტო ჩვენთან, ძალიან ბევრ კლინიკაში ტარდება მუდმივად სკრინინგი. აი მაგალითად ჩვენთან ნებისმიერ დღეს შეგიძლიათ მოგზანდეთ და გაიაროთ ყელის კიბოს სკრინინგი. საშულოსნოს ყელის კიბოს სკრინინგი, ან მსხვილი ნაწლავის კიბოს სკრინინგი, ან პროსტატის კიბოს სკრინინგი. რაც შეეხება ძუძუს კიბოს სკრინინგს, მას სპეციალური დანადგარი ჭირდება, ეს არის მამოგრაფი, ეს არის ძალიან მაღალტექნოლოგიური, დახვეწილი, მიზანმიმართული რენტგენოლოგიური კვლევა, რომელიც კონკრეტულად სარძევე ჯირკვლის გამოკვლევისთვის არის მოწოდებული. თქვენ იცით, ჩვენი ქსელი აცხადებს პრეტენზიას იმაზე, რომ ყველაფერი კონდეს მაღალ დონეზე და საუკეთესო. ამჯერად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ თანამშრომლობა კონდეს ამ დარგში ყველაზე უფრო გამოცდილ, ყველაზე ნომერ პირველ დაწესებულებასთან, ეს არის ეროვნული სკრინინგ ცენტრი. ამიტომ თბილისიდან ჩამოვლენ ეროვნული სკრინინგ ცენტრის თანამშრომლები, რომელიც ჩვენი კონტრაქტორები არიან ამ შემთხვევაში, და ისინი ჩაატარებენ ამ კვლევას. როგორც მამოგრაფი ჩამოვა, ასევე ეხოსკოპიის აპარატი, ექიმი ეხოსკოპისტი, ექიმი მამოლოგი, ესენი ჩამოდიან პირველადი გადარჩევისთვის. ანუ რა ხდება? პირველადი სკრინინგია ეს. ზოგადად სკრინინგიც, როგორც გითხარით, არის გადარჩევა ჯანსაღი პოპულაციისა და რისკის ჯგუფების გამოვლენა. შემდეგ უკვე მეორეული, მესამეული სკრინინგია საჭიროების შემთხვევაში აუცილებელი. ვისაც ამ სკრინინგით ყველაფერი ნორმაში ექნება, მათ მისცემენ რეკომენდაციას რამდენ ხანში უნდა მოვიდნენ, და ძუძუს კიბოს შემთხვევაში ეს არის 2 წელი. ანუ თუ ადამიანს არანაირი პრობლემა არ აქვს ამ კვლევებით, ამ შემთხვევაში ის 2 წლის განმავლობაში არის თავისუფალი და შეუძლია მშვიდად იყოს, თუ რაღაც, თუ იგივე მდგომარეობაში იქნა, თუ ეს ცვლილებები, რომელიც ახლა ჩვენ აღწერეთ, არ აღენიშნა ამ 2 წლის განმავლობაში, შეუძლია მშვიდად იცხოვროს. სხვა დანარჩენ ადამიანებთან კი უკვე შემდგომ ჩაერთვება ჩვენი ძალიან კარგი, ასევე თბილისიდან მოწვეული მამოლოგი, რომელიც გადაწყვეტს
თქვათ ამ კონკრეტულ ადამიანს რა ესაჭიროება? ესაჭიროება კიდევ განმეორებითი კვლევა, უფრო ჩაღრმავებული კვლევა, რა იგულისხმება უფრო ჩაღრმავებულ კვლევაში? თუ აღმოჩნდა კერა საეჭვო, ამ შემთხვევაში საჭირო იქნება იმ კერის გარკვევა, არის თუ არა ეს ავთვისებიანი სიმსივნე, თუ კეთილთვისებიანი, თუ არის თუ არა საერთოდ ეს სიმსივნე. ამისთვის საჭიროა იმ უჯრედების დათვალიერება თვალით. ეს კი შესაძლებელია მოხერხდეს მხოლოდ ერთი გზით, ეს არის ბიოპსია, ანუ კონკრეტულად კერიდან რომ ავიღოთ ფიზიკურად უჯრედები და შემდეგ სპეციალური დამუშავების გზით დავათვალიეროთ ისინი მიკროსკოპში და ვთქვათ რასთან გვაქვს საქმე. სწორედ ამის მერე უკვე იგეგმება შემდგომი მკურნალობა. კი ბატონო, სკრინინგი კონკრეტული ასაკის ადამიანებისთვის იქნება ახლა განკუთვნილი ნების მერე. კი, 9 ასაკის. როგორც უკვე ვთქვი, ყველა კომპონენტს აქვს თავისი ასაკობრივი ჯგუფი დადგენილი, რომელ ჯგუფთანაც სახელმწიფო იღებს ვალდებულებას, რომ უფასოდ ექნება ამ პაციენტებს ეს შესაძლებლობა. ძუძუს კიბო სკრინინგის შემთხვევაში ეს არის 40-დან 70 წლამდე. საშვილოსნოს ყელის კიბო სკრინინგის შემთხვევაში ეს არის 25-დან 60 წლის ასაკამდე და ეს ბუნებრივია ქალებს ეხება მხოლოდ ერთ და მეორე შემთხვევაში. და 50-დან 70 წლის ასაკამდე მამაკაცებს შეუძლიათ პროსტატის კიბოს სკრინინგი ჩაიტარონ მარტივი სისხლის ანალიზის მეშვეობით და ორივე სქესის ადამიანებს იგივე ასაკობრივ კატეგორიაში 50-დან 70 წლის ასაკამდე შეუძლიათ ჩაიტარონ მსხვილი ნაწლავის კიბოს სკრინინგი. ესე ძალიან მარტივი მეთოდია, ეს არის ფარული სისხლდენა მსხვილი ნაწლავიდან, ანუ განავლის ანალიზი კეთდება ამ შემთხვევაში. და ეს არის ის მარტივი ნაბიჯები, რომელიც ჯამთელ პოპულაციას გადაარჩევს რისკის ქვეშ მყოფი პოპულაციისგან. ის რომ რისკი გამოუვლინდა ვიღაცას აბსოლუტურად არნიშნავს იმას, რომ იმას აუცილებლად აქვს ეს დაავადება, უბრალოდ იქ უფრო მეტი ყურადღებაა გამოსაჩენი, იქ უფრო მეტად უნდა ვთქვათ ჩაუღრმავდეთ ამ საკითხს. კი ბატონო. თქვენ ახსენეთ, რომ თითქმის კი არა და ყოველდღიურად ხდება ამ ონკოლოგიურ დაავადებებზე სკრინინგი, როგორც ზუზუს ისე საშვილოსნოს ყელის კიბო და ასე შემდეგ. და ასეთი მსგავსი სახის ღონისძიებებიც ხშირად არის ხოლმე თქვენს საავადმყოფოში. მაინტერესებს მომართვიანობა როგორია ჩვენს რეგიონში მოსახლეობის მხრიდან? რამდენად ბევრია მოდიან, ინტერესდებიან თავიანთი ჯამრთელობის მდგომარეობით? ეს რამდენად მარტივია ეს მოთხოვნა? მომართვიანობა არის რასაკვირველია, მაგრამ სასურველზე ნაკლებია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენმა სახელმწიფომ განსხვავებით სხვა სახელმწიფოებისგან გააფართოვა ეს არეალი, ასე ვთქვათ, გამოსაკვლევი ადამიანებისა. ანუ ეს ამის შესაძლებლობა ყველას არა აქვს. რაც უფრო მაღალ განვითარებადია ქვეყანა, მაღალი განვითარების არის ქვეყანა, მით უფრო მაღალია სკრინინგით მოცვა, აი ამ პროგრამებით მოცვა მოსახლეობის, იმიტომ რომ ეს არის დაკავშირებული განათლების დონესთან პირველ რიგში. ამას ვერ დაუკავშირებთ ეკონომიკურ ფაქტორებს, ხო? იმიტომ რომ უფასოდ გაწვდიან. უბრალოდ უნდა მიხვდე, რომ უნდა მიხვიდე და გაიკეთო ეს გამოკვლევა. ძალიან ბევრ ამესთან არის დაკავშირებული. ჩვენი ქვეყანა სამწუხაროდ მაღალი მოცვით არ გამოირჩევა და არც ჩვენი მხარე არ არის ამაში გამონაკლისი. როგორც ჩანს, აქ მაინც რაღაც გარკვეული მითები ჯერ კიდევ არსებობს და რაღაც გარკვეული სტიგმები ჯერ კიდევ არის. ვიღაცებს ერიდებათ, ვიღაცებს ეშინიათ, ვიღაცებს გონიათ, რომ თუ არ ეცოდინებათ, ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ და ამ თხოთ პრობლემა გვაქვს ჯერ კიდევ არ არის გამოსწორებული და მაინტერესებს ჩვენ გადაცემის დრო უკვე თითქმის იწურება ბოლო კითხვას დაგისვამ ზოგადად უკვე დიაგნოზ დასმული ასე ვთქვათ დაავადება ამ ონკოლოგიური დაავადების მქონე ადამიანების რიცხვი თუ გაიზარდა ბოლო წლებში რამდენად ბევრია შემცირდა ანუ როგორია მაჩვენებელი თუნდაც ჩვენს რეგიონში ზოგადად იზრდება საერთოდ ონკოლოგიური დაავადებების რიცხვი კიბოთი გარდაცვალების რიცხვიც იზრდება. რაც შეეხება კონკრეტულად სარძევე ჯირკვალს საქართველოში, იზრდება დაავადებულთა რიცხვი და ეს
ცუდია რა თქმა უნდა. მაგრამ სამაგიეროდ მცირდება მესამე და მეოთხე სტადიაზე გამოვლენილი დაავადებების რიცხვი, რაც ძალიან კარგია. ის რომ დაავადებულთა რიცხვი იზრდება, ეს არის სწორედ აი ამ სკრინინგის დამსახურება, ანუ უფრო და განათლების დამსახურება, რომ უფრო მეტი მიდის გამოსაკვლევად და მეტი იგებს თავის სტატუსს. და ეს არის ზუსტად სწორედ იმის გამოვლენა, რაც მე ვთქვი, რაც მეორე ფაქტორად ვთქვი, რომ მესამე და მეოთხე, ანუ შორსწასული შემთხვევები რომ მცირდება. შესაბამისად სიკვდილიანობაც მცირდება, იმიტომ რომ ეს არის მორჩენადი დაავადება, ეს არის ის დაავადება, რომელსაც შეგვიძლია და აუცილებლად უნდა ვებრძოლოთ. და ადამიანები, რომლებიც ამას გაივლიან, ყოველთვის მათ აქვთ რაღაც განსაკუთრებული ღირსების და განსაკუთრებული აი გამარჯვებული სტატუსი, რომ მათ ეს გააკეთეს, მათ ეს დაამარცხეს. და რა ვიცი, ასე რომ სკრინინგი ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანია და ასე რომ არ გამოტოვოთ 17 და 18 ოქტომბერს ეს შანსი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ხათუნა გადაცემაში მონაწილეობისათვის და საინტერესო რჩევებისათვის. ჩემს მენელსა და მაყურებელს კი შევახსენო, რომ ჩვენ კიბოს ძუძუს კიბოს სკრინინგზე და დაავადებაზე ვსაუბრობდით და საინტერესო რჩევები სამედიცინო კორპორაცია ვექსის ჰოსპიტალების სამცხე-ჯავახეთის კოორდინატორმა და ახალციხის ფედერალური ჰოსპიტალის დირექტორმა ხათუნა კეკელაშვილმა მოგვცა. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ქალბატონო ხათუნა. მე კი დაგემშვიდობებით, ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.